მაური მას შემდეგ დაიწყო, რაც არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შენობაში სამგლოვიარო გვირგვინის შეტანა სურდა, თუმცა დაცვის პოლიციის თანამშრომლებმა ამის საშუალება არ მისცეს. ნატა მახულაძე განაგრძობს საუბარს ოზურგეთში მიმდინარე შეხვედრის შესახებ. ნატა, გისმენთ. დაპირისპირება მხარეებს შორის მას შემდეგ დაიწყო, რაც საკრებულომ მიიღო გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ თვითმმართველი ქალაქის და თემის მუნიციპალიტეტის გაერთიანება მოხდეს. ეს იყო სამინისტროს მოთხოვნა და ამას დაეთანხმა საკრებულოს უმეტესობა 28 ადამიანი. ამის შემდეგ უკვე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა გადაწყვეტილება მიიღეს, რომ საკრებულოს შენობაში მიეტანათ სამგლოვიარო გვირგვინი და სცადეს შენობაში შეღწევა, თუმცა ისინი შენობაში დაცვამ არ შეუშვა. ის გამო არ შემიშოთ, ვინა გამო არ შემიშოთ. ის საფუძველზე არ შევიტანოთ. აი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც წარმოდგენილები იყვნენ და არგუმენტირებულად საუბრობდნენ და სიმბოლურად დღეს ამ ადამიანებს უნდათ როგორც დასამარება ამ თვითმმართველობის ოზურგეთის თემთა გაერთიანების მუნიციპალიტეტის ბენოკი მიერთმიათ ამათვის. პირველი რაც ყველაზე მთავარი არის, რომ არანარი საფრთხე არ ემუქრება დეცენტრალიზაციას, როგორც აქ აპელირებდნენ ოპონენტები, და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი რაც ჩემთვის არის მაგალითად, რომ ორივე ბიუჯეტები გაერთიანდება და ერთ მუნიციპალიტეტს, რომელიც მიიღება ამ ბაზაზე, მიიღებს ერთმილიან თანხას. არასამთავრობო სექტორის ნაწილი ამ წუთაში ქვეყნის პირველ პირს ხვდება. ისინი მოსთხოვენ გიორგი მარგველაშვილს, როგორც წინასწარ განაცხადეს, იმას, რომ ქვეყნის პირველმა პირმა უკვე